კვება დაბალანსებულია თუ ყოველდღიური კვების რაციონი შეიცავს ჯანმრთელობისათვის აუცილებელ ყველა ნივთიერებას: ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, ვიტამინები, მინერალები. ორგანიზმის აუცილებელი ნივთიერებათა და ენერგიით უზრუნველსაყოფად ადამიანმა ყოველდღიურად უნდა მიირთვას მრავალფეროვანი სურსათი. კვება არასრულფასოვანია თუ ორგანიზმის სხვადასხვა სურსათის ნაკლებობის გამო განიცდის აუცილებელი მიკრო და მაკრო ელემენტების დეფიციტს და სხვადასხვა სურსათის ნაკლებობას შაქრისა და ცხიმის ჭარბი გამოყენებით ანაცვლებს. ღარიბი მოსახლეობის მთლიანი შემოსავლიდან სურსათზე გაწეული ხარჯი 65%-ია. მოსახლეობის ნახევარი მთლიანი შემოსავლიდან სურსათზე ხარჯავს 50%-ზე მეტს. სურსათზე მაღალი ფასების გამო მოსახლეობის ნახევარზე მეტი ცდილობს თანხის ეკონომიას და უარს ამბობს მრავალფეროვან სურსათზე. კვლევის მონაცემებით საქართველოში უმრავლესობა ძირითადად ნახშირწყლოვან სურსათს მიირთმევს. ხელი არ მიუწვდება ვიტამინებით მდიდარ ხილზე, ცილებით, რკინითა და ავიტამინით მდიდარ ხორცეულსა და თევზეულზე. რკინით მდიდარ ცხოველურ სურსათს მოსახლეობის მხოლოდ 1/3 იყენებს. ქალებსა და მოზარდებში ეს მონაცემები საკმაოდ დაბალია და 33-34%-ის ფარგლებში მერყეობს. რკინის შემცველი ცხოველური სურსათის მოხმარება სხვადასხვა ასაკის ქალებსა და მოზარდებში. ავიტამინის შემცველი სურსათის მოხმარება სხვადასხვა ასაკის ქალებსა და მოზარდებში. ზამთრის თვეებში ეს მონაცემები მცირდება. განსაკუთრებით დაბალია ავიტამინის შემცველი ცხოველური პროდუქტის გამოყენების მაჩვენებელი მოხუცი ქალებისა და მარტოხელა პენსიონერებისათვის. ქალების 50% საქართველოში, რომელთა შემოსავალი 100-დან 1000 ლარამდეა, კვების რაციონში მხოლოდ 4 ჯგუფის სურსათს იყენებს, რაც მათივე ოჯახის რაციონში გამოყენებული სურსათის 5 ჯგუფზე ნაკლებია. ხილი და ხორცი ემატება მხოლოდ იმ ქალების კვების რაციონს, რომელთა შემოსავალი 1000 ლარზე მეტია. საქართველოს მოსახლეობის 50% სურსათზე მატერიალური ხელმისაწვდომობის პრობლემები აღენიშნება. წინა წელთან შედარებით სურსათზე მატერიალური ხელმისაწვდომობა უფრო მეტად შემცირდა. შინამეურნეთა განაწილება ოჯახის შემოსავლების მიხედვით. სურსათის მატერიალური და ფიზიკური ხელმისაწვდომობა 12 თვის განმავლობაში. კვლევის თანახმად ოჯახების 20% სისტემატურად ყიდულობს სურსათს კრედიტით, 40% ხანგამოშვებით. მთაში 10%-ით მეტი ადამიანი სესხულობს სურსათისთვის ვიდრე ბარში. რაც შეეხება მარტოხელა პენსიონერებს, მათი 53% უფლობის გამო საერთოდ ვერ ახერხებს საკმარისი სურსათის შეძენას. დაუბალანსებელი ერთფეროვანი კვება ისეთი არაგადამდები დაავადებების გავრცელებას უწყობს ხელს, როგორიც არის ჰიპერტენზია, გულსისხლძარღვთა დაავადებები, დიაბეტი, კიბო. ასეთი დაავადებების წილის სიკვდილიანობის გამომწვევ მიზეზებს შორის საქართველოში 90%-ს აჭარბებს. საქართველოში 10-დან 17 წლამდე ასაკის მოზარდების 50% მოკლებულია ვიტამინებით, ცილებითა და რკინით მდიდარ სურსათს, რაც უარყოფითად დაისახება მოზარდის ფიზიკურ და გონებრივ განვითარებაზე, ქმნის ცილოვანი დეფიციტით გამოწვეულ მდგომარეობას, ანემიის განვითარებისა და ზრდის შეფერხების რისკს. სურსათის არასაკმარისი რაოდენობა იწვევს დიდი რაოდენობით ენერგიის დანაკარგს და აუცილებელი მიკრო და მაკრო ელემენტების დეფიციტს, რაც იწვევს ადამიანის ორგანიზმში ნივთიერებათა ცვლის დარღვევას და შედეგად ვითარდება სიმსუქნე და ჭარბწონიანობა. 2008 წლის მონაცემებით საქართველოს მოსახლეობის 54% ჭარბი წონის ან სიმსუქნის კატეგორიაში მოხვდა.